მოდის გვეროვოს გლამურული საფარი რომ ჩამოვაშოროთ, რომელიც საზოგადოების იმ ნაწილისთვის მოსავს, რომელიც მის შესახებ მხოლოდ ტელევიზიის საშუალებით ისმენს, ჩვეულებრივი სამუშაო პროცესი შეგრჩება. დიზაინერები ცდილობენ გაიყიდონ, ორგანიზატორები ცდილობენ სწორედ შეარჩიონ ის დიზაინერები, რომლებიც გაიყიდებიან. სტუმრები თავს პრეს ბანერთან იყრიან, შემდეგ პირველ რიგებში ამაღად იჯიმებიან. დასაგრძელდება მანამ, სანამ მომავალი სეზონის მთავარ ტრენდებს დედაენასავით არ შევისისხლ ხორცებთ. Თბილისი Fashion Week-ის მეორე დღე სამ ჩვენებას დაეთმო. ბარდების მოედანზე ივერია ჯგუფის საღონისძიებო დარბაზი პირველად თაგვა მექვაბიძემ შეავსო. ახალგაზრდა დიზაინერი 2011 წელს ნიუკამერების მონაწილე იყო. ჩვენება ხელში ცეცხლს აქრობ მომარჯვებულმა მოდელმა გახსნა. თაგვა მექვაბიძემ სადა კოლექციაში ხაზი ძლიერი ქალის ტიპაჟისთვის გაესვა. ფერთა გამა უკიდურესი შავიდან თეთრამდე და ღია ფერებამდე განვითარდა. კოლექციაში ქალური სილუეტი ჯარბობდა, მოკლე წელში გამოყვანილი კაპები, გრძელი ფართე შარვლები. მექვაბიძემ ექსპერიმენტირებისგან თავი შეიკავა და აქცენტი დიზაინერულ ყველაზე მძიმე შრომაზე გააკეთა. ნამუშევრები ხელით ამოქარგა და ქვებით გააფორმა. შემდგომა ზამთრის კოლექციაში ხელოვნური ბეწვით იყო გაფორმებული მოსასხამები. განსაკუთრებით თვალშისაცემი კი კოლექციის ღია ფერის ნაწილი გახლდათ. დიზაინერმა კლასიკური სტილის კაბებს უხეში ბეწვისგან შექმნილი მოსასხამები შეუხამა და საკმაოდ საინტერესო სინთეზი მიიღო. ხალი ძალიან ძლიერია, მაშველია და ამოდროულად ძალიან კალორიც არის. ფურნიტურასთან მქონდა აქცენტი გასმული, ეს იყო ფოსფორის კანტი, რომელიც ქსოვილებში თვითონ 300 იყო ამ ფოსფორის კანტით გაფორმებული. ასე მქონდა 3D გიპიური, ხელოვნური ბეწვი, ბუკლე. შავიდან დაიწყე, იმიტომ რომ იყო ხანძარი, იყო სიშავე. მერე უკვე განათა წითელიც რაღაცა ცეცხლისკენ მიდის და უკვე მერე ღიავარდის ფერი და თეთრი უკვე ისეთი სიმშვიდის და იმის ფერები იყო. მექვაბიძის შემდეგ პოდიუმი უკვე იულია როგალსკაიამ დაიკავა. დესერტი, ასე რქვა უკრაინელი მოდელიერის კოლექციას. მოდის კვირეულის დესერტად ნამდვილად ვერ გამოდგებოდა, თუმცა მისმა ხილის პრინტებმა და მხიარულმა ჰაეროვანმა იდეებმა Fashion Week-ი ნამდვილად კარგად განტვირთა. რომელიმე კოსტიუმს შეიცვამდე? იცი რა, რამდენიმე იყო ესეთი კაბა, ჭრელი ასე ვთქვათ, მაგრამ არა გამჭვირვალე. ლაჟზე თუ სადმე მიღებაზე? არა, უფრო ალბათ ისეთ ადგილაზე, არა მიღებაზე. პლაჟზე ხო? მაღალ მოდაში რა გითხრათ, მაგრამ როგალსკაეს 600-ის ადგილი უფრო პლაჟზეა. ჰაეროვანი კაბები, ფეროდოვანი პრინტები, კეკლუცი ქალბატონისთვის ზედ გამოჭრილია. Идея коллекции была, вообще очень хотелось поиграть с принтами и хотелось в принтах вот отобразить натуру, двойственную, противоречивую женщины, в которой структурность и жесткость совмещается с какой-то снежными, органическими, живыми элементами. You
ძველ კოლექციაში ყველაზე გამორჩეული ქურთუკები გახლდათ, რომელიც ასევე ფერადი პრინტით იყო გაფორმებული. შესაბამისად, როგალსკაეს ქურთუკით ბნელ თბილისურ ზამთარში ნამდვილად თეთრი ყვავი იქნებოდით, ამ სიტყვის კარგი გაგებით. Дизайнеры არის ოდესი და იქ აქვს თავისი მაღაზია, თავისი ბუტიკი, ძალიან აინტერესებდა. თბილისის მოდის კურაული ძალიან უნდა და აქ ჩვენების გამართოთ, რაზეც ჩვენ რა თქმა უნდა დავთანხმდით და რა ვიცი, თვითონ გემოვნებაზე არ დაუბრუნდა ყველა ადამიანს სხვადასხვა რამ მოსწონს. მოდის კურაულის მეორე დღე ლიკა ჩიტაიამ დახურა. Модис сахл материас дизайнерма шавда тетр ფერებში გადაწყვეტილი კოლექცია წარმოადგინა. გრძელი ფართე შარულები და ფართე ზედატანი ლიკა ჩიტაიას 2016 წლის შემოდგომა ზამთრის მთავარი ტრენდია. შევარჩიე რამდენიმე შარვალი კონკრეტულად, რომელიც მართლა ძალიან მომეწონა და ზოგადად მომწონს ლიკუნას ხელწერა. და მაღაზიაშიც მეთან რომ მივდივარ, ცა ლიკუნას სამოსი მხდება თვალში განსაკუთრებით. კლასიკური შარვლისა და ასიმეტრიული კონსტრუქციით გაფორმებული ზედატანის შერწყმა ორიგინალური გამოვიდა. საერთო ჯამში კი კოლექცია კარგად აწყობილი და სტილიზებული. ნობაში 23 ლუკი მქონდა. ქსოვილები ზირთად ნატურალური მქონდა გამოყენებული. Ну, ისეთი ტანსაცმელი, რომ ყოველდღიურადაც ჩაცმადი იყოს, გაყიდვადიც იყოს და ასე შემდეგ. კოლექცია ძალიან მალე გავაკეთე, სხვათა შორის, ну, ალბათ ერთი თვე არც კი. ის მოდის კვირაულის მე-11 სეზონის სტუმართა მრავალრიცხოვნებით გამოირჩეოდა. მათ შორის იყო ადამ კაცი, ცნობილი street style ფოტოგრაფი და მთელი მსოფლიოს მასშტაბით მოდის კვირაულების მუდმივი შემფასებელი. I like it for me minimal, you know. ჩიტაიას ჩვენებაში მისი მინიმალისტური სტილი მომეწონა. ყველა დეტალს ვაკვირდებოდი. მოვიხიბლე იმითაც, რომ ყველაფერი მარტივად ერწმოდა ერთმანეთს. თითოეული კოსტიუმის ნაწილი შეგიძლიათ მეორე კოსტიუმის ნაწილს შეუხამოთ. ცოტა ხნის წინ მოსკოვში ქართველი დიზაინერების მაღაზიაში ვიყავი და ძალიან მომეწონა. სამწუხაროდ სახელები არ მახსოვს. ჩვენთვის ცოტა რთულია დასამახსოვრებლად. თბილისის მოდის კვირაულის მეორე დღე დასრულდა. Fashion Week-ის ყველაზე ცხელი ნაწილი კი ჯერ კიდევ წინა. გიორგი შაღაშვილი, რია ქებურია, ატელიე კიკალა, ანუ კი მოდის კრიტიკოსთა და სტუმართა ფავორიტი ქართველი დიზაინერები და ორიგინალური პერფორმანსი უკვე მომდევნო გადაცემაში გელით. თბილისის მოდის კვირაულის დასკვნით სიუჟეტებს უყურეთ სამშაბათს 19:00 და 20:00-ზე გადაცემაში Newsbox.